მეგობრებო, ძალიან აღელვებული ვარ ეხლა რა და შეშფოთებული ვარ რა. ეხლა აი რო იძახიან რომ აღარ არის ჩადებებიო და აი ესეთი რამეო, რა არ არის ხალხო, აგერ ძმაო, აგერა ვარ. მოდიოდი, გამაჩერა პოლიციამ, საბუთები მთხოვა. და მეთქი რა ხდება რა, უნდა გაგჭხრიკოთ. მეთქი მომისმინეთ ეხლა აი მხოლოდ ადვოკატის თანხლებით და რაღაცა და ეს აქედან რაღაცებს მელაპარაკებოდა, გაიგე და ამ დროს იქეთ იმან და ეგონა რომ ვერ დავინახავდი რა. რო ჩავავლე ხელში ეგრევე ბიჭო მეთქი, მოდი აქა, რას აკეთებ ბიჭო, რას აკეთებ? მე უნდა ჩამიდო ბიჭო? ვიცით ვინც ახარო ძმაო და იმიტომ ვაკეთებ თუ ამასო რა. პროსტო და სანამ მივტრიალდი ეს გაიქცა, აქეთ მოვტრიალდი, ესეც აღარ იყო, ვერც ნომერი ვერ დავიმახსოვრე და ა ძმაო, აგერა, შეხედეთ აგერ, აჰა. რა ვქნა ეხლა? ჩემი ფული არ ვიცი სად წავიღო. ამოსული მაქვს ხელში და კიდე ეს ზედმეტი ფული კაცო. რას მიშვებიან ბიჭო, რას მიშვებიან?